Chicago summit-ის შესანიშნავი შანსია გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა საქართველოს წევრობის მიმართ. Მოგიწოდებთ განაგრძოთ დიპლომატიური ძალისხმევა, რათა დავრწმუნდეთ, რომ ამ სამიზე აღნიშნული იქნება საქართველოს მნიშვნელოვანი პროგრესი ნატოსკენ მიმავალ გზაზე და ეს მისი წევრობის კარგი რუკა იქნება. ნათქვამია ჯონ მაკეინის მიერ ჰილარი კლინტონისთვის გაგზავნილ წერილში. Სენატორი ავღანეთში საქართველოს პარტნიორობაზე, ქვეყნის დემოკრატიულ სწრაფვაზე და კიდევ რამდენიმე საკითხზე ამახვილებს ყურადღებას. ჯონ მაკეინის თქმით, რუსეთი ისევ განაგრძობს აფხაზეთის და ოსეთის სამხედრო ოკუპაციას. Senatori შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს მოუწოდებს ჩიკაგოს სამიტი გამოიყენონ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დადასტურდეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ის ფაქტი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები წამყვან როლს ასრულებს საქართველოს ნატოსკენ მიმავალ გზაზე.